და დღეს საღამოს ყველანი ორბელიანის მოედანზე ვიკრიბებით, სადაც ასკანელები, ეს არაჩვეულებრივი კომპანია, არაჩვეულებრივ კონცერტს თავაზობს ჩვენს გულშემატკივრებს, მაყურებლებს და შეგვიძლია ახლა ქეთი ილურიძისგან მოვისმინოთ, რა ელოდებათ იქ მისულ საზოგადოებას დღეს საღამოს. მოგესალმებით, დიახ, მოგიყვებით თუ რა ელოდება აქ მოსულ მაყურებელს, მაგრამ ნიკოლოს შენ უნდა გითხრა, რომ ძალიან მალე უნდა გადმოინაცვლოს სტუდიიდან ორბელიანის მოედანზე, იმიტომ რომ შენ უნდა გაუძღვე დღეს კონცერტს, რომელიც აქ ორბელიანის მოედანზე გამართება, ქართული მუსიკის საღამო იქნება დღეს. აქ მოსული წინასაახალწლო განწყობის ასამაღლებად მოსული სტუმრებთან შესახვედრად სწორედ აი ამ სცენიდან განსაკუთრებულად ემზადებიან ქართველი შემსრულებლები, ანსამბლები, კვარტეტები და როგორც თქვენ ახსენეთ, სწორედ თბილისის მერის ინიციატივით პროექტ ქარავანის ფარგლებში და ბიზნესმენ გოჩა ჩხაიძის მხარდაჭერით აქ განსაკუთრებული საღამო შედგება და მე როგორც ვიცი აქ მოსულ სტუმრებს განსაკუთრებული საჩუქრები და სიურპრიზითაც დახვდებიან და ამ ყველაფერზე უფრო დეტალურად გავიგებ ბატონ გოჩასგან. მოგესალმებით. მოგესალმებით. ქართული მუსიკის საღამო და ქართველი შემსრულებლები დაიკავებენ დღეს სწორედ ორბელიანზე აი ამ სცენას, ხომ? ვის მოусმენენ, რო გითხრათ და ის სიურპრიზებიც უნდა გითხრათ, რომელიც აქ მოსულ სტუმრებს დახვდებათ თქვენგან. რა არის, ძალიან გვინდოდა რომ საახალწლო განწყობა შემოგვეტანა, გვეჩუქებია ჩვენი ქალაქისთვის ლამაზი საღამო. დღეს იქნება ქართული სიმღერის, ქართული მუსიკის ზეიმი. მონაწილეობას ღებულობენ ჩვენი ქართული შემსრულებლები, ალილო თეატრალური კვარტეტი, ეკა მამალაძე, ქაბატონი ნუკრი, კაპანაძე. ნუკრი კაპანაძე უკვე შემოუერთდა ორბელიანის მოედანს და ოდნავ მოგვიანებით მასაც გავესაუბრებით და რომ გითხრათ იმ საჩუქრების შესახებ და სიურპრიზის შესახებ, რომელსაც აი აქ წინასაახალწლო განწყობის ასამაღლებად სტუმრებს თქვენ კიდევ უფრო უნდა აუმაღლოთ. Ну, გადავწყვიტეთ, ეს სიურპრიზად მინდა შემოვინახო. გვინდა ყველა დამსწრეს, მსმენელს დავაჯილდოთ, ვაჩუქოთ, საინტერესო საჩუქარი გადავცეთ, რომელიც დაამშვენებს ნებისმიერ საახალწლო სუფრას. და ეხლა ისეთი პერიოდია, რომ ძალიან დაგვაშორა ამ პანდემიამ ერთმანეთი და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთად ყოფნა. ვფიქრობ, რომ რაღაც დისტანციასაც დავიცავთ, რომ ეს არ შევქმნათ რაღაც პრობლემა და რეგულაციების დაცვით, მაგრამ ამაღლებული განწყობა აუცილებლად ამ განწყობით გვინდა, რომ ეს ყველაფერი ჩატარდეს. დაწუნებული ვარ, რომ ასე ჩატარდება, წარმატებას გისურვებ და ქალბატონ ნუკრისთან მინდა რომ გადავინაცვლო, იმიტომ რომ ვიცი რომ ემზადებიან იმისთვის, რომ განსაკუთრებული საღამო შედგეს და აქ მოსულ სტუმრებს შესთავაზონ თავიანთი შემოქმედება. გამარჯობა, მივესალმები მაყურებელს, გილოცავთ ახალ წელს პირველ რიგში და რა ვიცი, მშვიდობა და ჯანმრთელობა პირველ რიგში მინდა გითხრათ. Ну, რაც შეეხება ხა დღევანდელ კონცერტს, იცით რომ ამ განახლებულ მოედანზე ორბელიანის იქნება დღეს კონცერტი და ჩემი გადასარევი მეგობრები ქართულ სიმღერას, რომელიც ძალიან მოგვენატრა ჩვენ, მართლა ეხა ჩვენ ეს გაცვდა ეს სიტყვა მოგვენატრა, ვიძახით, მაგრამ მართლა ასეა, იმიტომ რომ ეს ძალიან დაარტყა ამ პანდემიამ სახელოვნებო სფეროს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ენერგია გაცვალო, გინდა ეს სიმღერა და მიიღო იქედანაც მსმენელიდან სიყვარული, ხო და ეს დაგროვდა. დღეს ამას ჩვენ გავაკეთებ მთელი სიყვარული და ეხა გოჩამ, ბატონმა გოჩამ ეს მოგვიწყო და მე მითხრა რომ ეს ხშირად იყოს და ბიზნესი ამას აკეთებდეს, არა მარტო ჩვენთვის, მომღერლებისთვის, სხვა ასფეროსთვისაც, ხო და მე თვითონ ეს წინასაახალწლო განწყობის ამაღლებაში ყველაზე მეტად ქართული მუსიკა დაგვეხმარება, ხომ, რომელსაც დღეს ამ სცენიდან გააჟღებთ. მე რა ვქნა, მე ვარ ქართველი მომღერალი და ზოგადად მიყვარს ქართულის წარმოება, ქართული ტანსაცმელი, ყოველთვის ვცდილობ რომ შევიძინო ქართული და ვარ ქართულის აღორძინების მხარეზე, არა მარტო სიმღერაში, სიმღერაში ხო ვიცით, მარტო ქართულში ვარ, ხო. და კიდევ რაც თავარია, რაც არ უნდა რთული დრო იყოს, რთული პერიოდი, მე მომხრე ვარ რომ მაინც ყოველთვის კეთდებოდეს ხარისხიანი ბიზნესმა, ხარისხი აკეთოს და ჩვენ არ დავაგდოთ ხარისხი. მე ვიცი რომ დღეს უნდა გამოვიდე და ხარისხიანი ნათ უნდა დავდგე და კარგ მიკროფონში, ნუ უნდა შემდო ვიმღე რომ მთელი გულით და მთელი ჩემი რა. ასე ყოველთვის აკეთებ და ეს ნამდვილად ის. მე ვიცი რომ ამას არასოდეს არ დავაგდებ აი ამ ჩემს რაღაც რაც
წარმატებას გისურვებთ. და მაყურებელს მე შევახსენებ, რომ დღეს ზუსტად 20-ზე აი ამ სცენაზე ორბელიანის მოედანზე აუცილებლად უნდა მოხვიდეთ, აიმაღლოთ განწყობა, კონცერტს გაუძღვება ნიკოლოზ წულუკიძე და ზუსტად 20-ზე დაიწყება ქართული მუსიკის საღამო, ასე რომ ყველას გელოდებით ორბელიანის მოედანზე. დიდი მადლობა ქეთის, დიდი მადლობა ასკანელებს და დიდი მადლობა ყველას, ვინც მობრძანდება დღეს საღამოს და დაესწრება მარტო. გუშინ არციო და გამხნევებ, ესე იგი მინდა გითხრა და მე მგონი კარგი საღამო იქნება. ჯადოსნური სამყარო ამ ორბელიანზე და მოდით ყველა ერთად ვიმოგზაუროთ ჯადოსნურ დროსა და სივრცეში.